მთავარსარდალი ბატონი მიხეილ სააკაშვილი. Საქართველოს ძალების უმაღლეს მთავარსარდალ საქართველოს შეარაღებული ძალების პირადი შემადგენლობა აღლუმისთვის დაწყობილია. აღლუმის სარდალი გენერალ-მაიორი ჯანკოდაძე. გამარჯობა ბატონებო. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს.
აფხაზე თუ შენი ლურჯამ თებოთეთრო სანატორია მომენადრომზე სინაფლის მთელი მომენადრომ ზღვა რომელიც ვრცელია მომაგები შენ იგივე პალმა სადოდეს მე მშვენიერმა ქალმა გადიწერა ჩუმა ლექსი ჩემი მომაგები მშობლიური გემი მომაგები მშობლიური მიწა შენი ძველი მეგობარი მიწა საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი Thank you.
დადებენ დავით აღმაშენებელის სახელობის ეროვნული თავდაცვის აკადემიის კურსდამთავრებულები. ღვთისა და ერის სრულიად საქართველოს დროშის წინაშე ვიცავ ყველგან და ყოველთვის ვიქნები სამშობლოს ერთგული, მარად შეუგერებელი ვიქნები მტრისადმი, რათა დავიცვა ჩვენი ქვეყნის ღირსება და მთლიანობა. ვიცავ ირდამთვად შევასრულო შეიარაღებული ძალების წინაშე დასმული ამოცანები და დავიცვა ოფიცრის პროფესიული ღირსება. ვიცავ საქართველოს სახელმწიფო ინტერესები მუდამ იქნება ჩემი უპირველესი ღირებულება. წმინდა დავიცავ წინაპართა მხედრულ ტრადიციებს და მივაგებ პატივს სამშობლოს თავისუფლებისათვის დაღუპულ ბახსოვნას. ვიცავ მარად ერთგული ვიქნები ამ საზეიმო ბიძის. ვარავდეს ღმერთი. Galbatonebo და ბატონებო, ადივწეულო სტუმრებო, ვიწყებთ დაჯილდოების ცერემონიას. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი დააჯილდოვებს ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენით. ერის სულიერი აღორძინების საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის. ხუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი მეუფე კალისტრატი. ნაყოფიერი საზოგადოებრივი მოღვაწეობისათვის ზურაბ ქაჯაია, სახვითი ხელოვნების გამორჩეული ნიმუშების შექმნისათვის მოქანდაკე გიორგი კიკვაძე, საქართველოს ისტორიის კვლევის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის ქუთაისის ისტორიული მუზეუმის დირექტორი ომან ლანჩავა, ჯანმრთელობის დაცვის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის ექიმი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ომარ გიბრალდი, აქტიური საგანმანათლებლო და საზოგადოებრივი საქმიანობისათვის ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი გიორგი გალთაძე. პროგრამა ასწავლე და ისწავლე საქართველოსთან ერთად წარმატებით განხორციელების საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საერთაშორისო ურთიერთობებისა და პროგრამების დეპარტამენტი მაია სიფრაშვილი. პროგრამა ქართული ენა მომავალი წარმატებისათვის განხორციელების საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ეროვნული სასწავლო გეგმებისა და ზოგადი განათლების განვითარების დეპარტამენტი ანა კებაჭი. ქართული თეატრალური ხელოვნების განვითარებისა და პოპულარიზაციის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის მუსიკისა და დრამის სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დავით ძორიაშვილი. ქართული ფოლკლორის პოპულარიზაციის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის ზაზა კორინთელი, საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორი გიორგი უშიგიშვილი, ქალაქ ქუთაისში პარლამენტის სასახლის მშენებლობისა და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტების წარმატებით განხორციელების საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის
საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე ჯამბულ ბაკურაძე. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ლაშან გელაძე. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის დირექტორის პირველი მოადგილე დავით სირაძე. მე მინდა გამოვაცხადოთ ძალზე თქვენ იცით რომ ამ რამდენიმე თვის წინ ჩვენი შეიარაღებული ძალების ვიცე-პოლკოვნიკი ალექსანდრე ტუღუში ძიმედ დაიჭრა ავღანეთში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სამხედრო ოპერაციის დროს. მე მქონდა საშუალება ამ მართლაც გმირული სულის მეომრის მონახულების ამერიკაში ჰოსპიტალში. ის ასევე მოინახულა ჩემს გარდა ამერიკის პრეზიდენტმა, ამერიკის შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელმა და მე ვნახე როგორ აღტაცებით მესაუბრებოდნენ ამერიკის არმიის ხელმძღვანელები ალექსანდრე ტუღუშის განსაკუთრებულ სულიერ სიმტკიცეზე, გამბედაობაზე და იმაზე თუ როგორ უკრავდება ის ახლა განსაჭირს, როგორ უკრავდებოდა მანამდე საბრძოლო მოვალეობას ავღანეთში. შემდეგ მე მქონდა შესაძლებლობა შეხვედრილდი მის მშობლებს ოზურგეთში. და მე მაშინ მივხვდი, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. და გმირები ჰაერიდან არ იბადებიან. მას წარმოშობს ჩვენი მიწა-წყალი. მაგრამ მათ ასევე პირველ რიგში ახდიან კონკრეტულ საბრძოლო ოჯახებში. მე მინდა თუ კი რამე შეესაბამება ზუსტ ხებას იმისა, რასაც მისი მშობლები წარმოადგენენ ჩვენთვის, ეს არის ღირსება. მე მინდა თავდაპირველად წინა ალექსანდრე ტუღუშის დედა და ბატონი ძურაძე, მისი მამა. ყველა თქვენგანი სახელი დავაჯილდოვო ღირსების ორდენით საქართველოს გმირის არხით. Tugeri Dominik Patievi მივაგოთ. ქვეყნის ერთიანობისათვის და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპულ თანხმობას. მე მინდა სანამ აღული დაიწყებოდა, ასევე კიდევ ერთი დაჯილდოება გავუხორციელო. თქვენ იცით რომ არავის არ ჯეროდა, არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ის უცხოელებიც არ დადიოდნენ, თუ ჩვენ ამ პარლამენტის შენობას ამ მდგომარეობაზე მივიყვანით და ის იქნებოდა მზად პარლამენტის სესია მიეღოთ ამ დღევანდელი დღისთვის. ჩვენ ვადანაშაულებენ იმასე, რომ აჩქარებად ვაკეთებ რაღაცებს, მაგრამ ჩვენ გვეჩქარება. ამდენი წელი ინგრეოდა ჩვენი ქვეყანა. ამდენი გამოუვალი სიტუაცია დაინახა ჩვენმა ხალხმა. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ გვეჩქარება და ვინც უნდა გვაკრიტიკოს, ვინც არაფერს არ აკეთებს, იმას აკრიტიკებს. და მე მინდა ვთქვა, რომ ამ მშენებლობაზე ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობდა. ხედა ღამე მაცხოვრებლებმა გარშემო სახლების ეს ძალიან კარგად იციან. მინდა ყველას ბოდიში მოუხადო ყოველგვარი პრობლემისთვის, რომელიც შეექმნა თუნდაც ბოლო დღეების განმავლობაში. მაგრამ შენობა მოვიდა იმ პოზიციაში, როგორც ჩვენ დავგეგმეთ, შენობა ჩატარდა და მე მინდა უთხრა ქუთაისელებს, რომ ეს არის ამ ქალაქის აღშენებლობის მხოლოდ დასაწყისი. არაფერი აქ არ თავდება, ყველაფერი მხოლოდ იწყება.
ეს არის დანარჩენი საქართველოსთვის სიმბოლურად ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს კიდევ ასაშენებელი. მაგრამ მე მინდა ყველას ვინც შრომობდა მივიწყეს მთელი ეს თვეები ოჯახები პირადი პრობლემები გადის გვერდზე და მართლა გული და ენთუზიაზმით აშენებენ. უთხრა მადლობა ამ მშენებლობის ხელმძღვანელს რამაზ ნიკოლაიშვილს გადავწერ წარმატებული ძალიან დიდი ისტორიული მშენებლობის წარმატებით ამ ეტაპის წარმატებით დასრულებისთვის წმინდა გიორგის ორდენი. მინდა ასევე უთხრა ქუთაისელებს რომ აქ იქნება ულამაზეს პარკი გაშენდება გარშემო. გამთავრდება პარლამენტის აპარატის შენობა, მაგრამ გარშემო კეთდება ყველა სკოლა, მაგრამ ამ დღეებში ხსნით ახალ ძალიან მაგარ საავადმყოფოს. ძალიან მაგარი სასტუმროები. რაც თავარია ხალხმა უნდა იცხოვროს უკეთესად. ეს არის საბოლოო ჯამში ყველაფერ ამის მიზანი. ეს შენობა არ შენდება თავის მოსაწონებლად. ეს შენდება იმისათვის, რომ საქართველო წავიდეს წინ და ჩვენი ხალხი აღარ ცხოვრობს გაჭირვებაში. და ჩვენ ამას ყველანი ერთად მივახცევთ. Sasa,